ვალერი მზესავით თბილი დედა მყავდა. მაგერ 21 წელი ხდება უკვე რომ აღარ არის. ძალიან ჩუმი წყნარი რაღაც უცნაური რაღაცები შეეოდა ეს მე ჯარიდან რომ დაუბრუნდი მე მითხრეს რომ იმ ორი წლის მანძილზე რაც მე ჯარში ვიყავი დედაშემ სახლში პური არ მიუტანია. ჩვენს მეზობლად იყო სამხედრო ნაწილი. და სადაც ჯარისკაც დაინახავდა პურს უნაწილებდა. და მოვიდოდა სახლში, მე მამაჩემი მიდიოდა, მოქონდა პური და ეს მამაჩემმა მომიყვა. ხონებულმა რომ ორი წელიწადიო პური არ მოუტანია სახლში და რა ხდებოდა მე ვთქვა, ესე იყო. მომდიოდა ყველაზე სქელი წერილები ჯარში. დედაჩემისგან. ეს წერილები რო წაგეკითხა თითო გვერდზე ერთი 12-ჯერ ან 15-ჯერ ეწერა გენაცვალოს დედა, შენ მოგიკდეს დედა და ყველა ფურცელი იყო დაცრემლილი. ხო და აი ესეთი უცნაურობები ჭირდა. პატარა ეზო მაქვს ჩემი საკუთარი და ერთჩვენი ერთ დღეს დედაჩემას აი ნაღაც ვარდის ნერგი მოიტანა და ჩარგო. იწვალა ამ ვარდმა, იწვალა არც არაფერი არც ისე და დედაჩემი გარდაიცვალა უკვე რაღაცები. ეს ვარდი არის და არ ჭრი რა, თუ გაიზდება და ვარდი არ მოუბია არასოდეს. კაი ხნის მერე, წლების მერე ჩემს დაბადების დღეზე გამოიბა ვარდი. გაიშალა, მე ნოემბერში ვარ დაბადებული. დედა არ ვიცი რატო მოხდა ეს. დღესაც არის ის ვარდი, ხარობ ჩვენ ეზოში. ნოემბერში გამიშალა დედაჩემმა ვარდი. ეხლა რა წლები რო გადის, სულ რაღაცაზე ვფიქრობ ხოლმე. აბა დედაჩემი რა სიტყვოდა ჩემს რაღაცაზე? რაღა დროს ჩემი ამაზე ფიქრია, მაგრამ მაინც თურმე ვეღარ ხედავდა უკვე ბოლო 2 თუ 3 დღე. ეს ბოლოს შევამჩნია ბოლო დღეს. იმიტომ რომ სადღაც სხვაგან მიყურებდა, სხვაგან მიყურებდა. არ გეუბნებოდა? არა. და ერთი რამეა კიდე, იცი, აი ამ ხნის მანძილზე სულ მგონია სახში რომ მივდივარ, რომ სადღაც იქ არის. ან კარს გამიღებს, ან გამომძახებს აიდანღაც. არ ვიცი, ვერ მივეჩვიე ქვია ამას თუ ვერ წარმოვიდგენია ეს თუ რა შეიძლება საქმე არ ვიცი.